სამი ჭეშმარიტება არსებობს, თქვა რომ დავიბადებით, მოკვდებით, ეგ ორი და მესამე არის რომ უნიკალურები ვართ რა. ეგ კონკრეტული ციტატა რაზეც არის იმაზე, რომ ეგ არის თავი საკუთარ თავში ჩამოყალიბებაზე და რისი კეთება გინდა მაგაზე რა. და მან მუღამი ერთ-ერთი არის რომ რაღაც რესურსები უკვე ხო არ მაქვს ხელთ, რასაც გაურბივარ რა. მე მყავს ძმაკაცი, რომელსაც სოფელში აქვს სახლი, რაღაცა თან ძალიან ისეთი ხასიათიანი და ასე შემდეგ და აი ყოველდღე ვამბობს და ბიჭო მოდი ეს ბიზნესი დავიწყოთ, ის ბიზნესი დავიწყოთ და ვეუბნები რომ ბიჭო მოდი აბა ის ხო არ დაიწყოთ იმ პატარა სახლში უგემრიელესი ხელი აქვს დედამისს და დედამისებსა და ხო არ დაიწყო რომ მოდი იქ პატარა კაფე გააკეთე რა, ანუ მოდი ცადი, ანუ რასაც შენ ამბობ რა, ოღონდ ცოტა გარე რესურსებზე რომ ვიფიქროთ. ჩვენ ვეძებთ რომ ეხა სად ვიშოვოთ ფული თუ რაღაც და სინამდვილეში რაც ყველაზე კარგად გამოგვდის და ვაკეთებთ ისედაც. ეგ არის რა და რომ მოდი აბა მანდ ხო არ ვეცადოთ და ეგ არის რომ ცხვირწვინ გვაქვს რაღაცეები და კონკურენტებს ვეძებთ რომ აი იმას ამაში ვაჯობებ და ერთადერთი რაში ჩაჯობებ არის უნიკალური კომბინაცია რაღაც უნარებისა და ცოდნის.